ჩიორა თაქთაქიშვილმა ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მომხდარი ინციდენტი კიდევ ერთხელ შეაფასა. უმცირესობის წევრის განცხადებით მასზე განხორციელებული თავდასხმა ქართული ოცნების ორგანიზებული იყო და პოლიტიკიდან მის დროებით გათიშვას ემსახურებოდა. ნამდვილად, როგორც 8 თებერვალს, ასევე 9 თებერვალს მე ვიყავი ფეხზე, იმიტომ რომ ვცდილობდი ჩემი საქმიანობის საქმიანობაში ხელის შეშლის უფლება არ მიმეცა იმ ადამიანებისთვის, რომელმაც სწორედ იმიტომ დადგეს ეს ცირკი და ეს დარბევა, რომ შეეჩერებინათ ოპოზიციის საქმიანობა, მე იძულებული გავხდი, მისულიყავი ექიმთან და ძალიან მწუხარ, რომ ერთი კვირა მე მოვწყდი საქმიანობას.